ობოლი ქოსატყუილა. იყო და არა იყო რა, იყო ერთი საბრალო ობოლი. უქონელი და უყოლელი. ერთხელ ობოლმა ერთი გუდა საფქვავი იშოვა სადღაც. წაიღო წისქვილში და დაფქვა. ამ დროს წისქვილში ქოსატყუილა მოიტანა ერთი გუდა მარცვალი დასაფქვავად. წასვლისას ობოლს უთხრა. მოდი, შინ ერთად წავიდეთ. ძალიან კარგი, დაითანხმა ობოლი. წავიდნენ. მიდიან გზაზე. ქოსამ უთხრა. იცი რა ვქნათ? რა ვქნათ? კითხა ობოლმა. რადა, ჩემი ფქვილი მოვზილოთ. შენი საფანლად ვიხმაროთ და კვერები გამოვაცხოთ. ძალიან კარგი, უთხრა ობოლმა. მივიდნენ ობლის სახლში. მოზილეს ქოსას ფქვილისგან ცომი. ობლის ფქვილი საფანლად მოაყარეს. ჩააკრეს თონეში და დაბრაწული კვერები ამოყარეს. ეს კვერები რომ ნახა ქოსატყუილამ, ეამა და ობოლს უთხრა. მოდი, ვინც უკეთესი ტყუილი თქვას, კვერებიც იმას დარჩეს. ძალიან კარგი, დაითანხმა ობოლი. ქოსატყუილამ დაიწყო. ერთი ბატი გვყავდა. პაპა ჩემის გაზრდილი. ისეთი კარგი რამ იყო, რომ მთელ ოჯახს გვინახავდა. სახნავი იყო, სათიბი, თუ მგზავრობა, სულ ის დაგვყავდა. მე კიდევ შევაჯდებოდი ზედ და ხან მინდორში დავაჭენებდი და ხან მთაზე. ერთხელ რაღაც საუბედუროდ ტყეზე მივაჭენებდი. უცებ ნახოთ, მშიერი ტურა არ გამომიხტა. ეცა ჩემს ბატს და გვერდი სულ მთლად გამოქლიჯა. ბატი წაიქცა და სულსა ლევს. მე მაშინვე გონება მოვიკრიბე. მოჭერი ხე, დავგრიხე წნელი. გავუკერე იმის გვერდი. წამოახტუნე და გავაჭენე სახლისკენ. დაამთავრა ქოსამ და ობოლს უთხრა. აბა, ახლა შენი ჯერია. ობოლმა დაიწყო. მამაჩემს 100 ძირი ფუტკარი ედგა. უდამ დღე თავს დასტრიალებდა. უვლიდა და ითვლიდა. ერთხელ ერთიც ნახოთ დაითვალა ფუტკრები და ერთი არ დააკლდა სათვალავს. მოვიკითხეთ მაშინვე. აქეთ ვეძებეთ, იქით ვეძებეთ და ბოლოს ვიპოვეთ. თურმე ფეხი მოსტეხოდა და ზღვის გაღმა დარჩენილიყო. ვიღაც ავაზაკებს მოესწროთ, დაეჭირათ, წაეყვანათ, შეებათ გუთანში და ახვნევიდებდნენ. მამა ჩემმა რომ ეს ნახა, ძალიან გაჯავრდა. ვინ მოგცათ, ეგ ჩემი ფუტკარიო? ისინი უარზე დგანან. გინდა თუ არა ჩვენიაო? აი იქით, აი აქეთ, შეიქმნა ორომტრიალი. ბოლოს მოავლო მამაჩემმა ფუტკარს ყურზე ხელი და გამოსწია შინ წამოსაყვანად. ამ დროს მოწყდა კისერი ფუტკარს და თავი ხელში არ შერჩა. მაშინვე ამოიღო მამაჩემმა ჯიბი და ნიკოსი. მოუსვა კისერზე ფუტკარს და მოაბა თავი. ნანიგზარზე ნიგზის ხე ამოვიდა. გაიზარდა, მოისხა კაკალი. ყოველ წელს ვერტყავდით და ვყიდდით კაკალს. ერთხელ კაკალს ყვავი შემოეჩვია და სულ გააჩანაკა. ესროლა მამაჩემმა ყვავს ბელტი და აკი ხეზე არ დარჩა. გაიზარდა ეს ბელტი, გადიდდა და სახნავ სათიბ მიწად იქცა. გავაშენე ზედ ვენახი. ისე ვუვლიდით ვაზებზე მტევნები სულ წითლად ღუოდა. დადგა რთველის დრო და ველოდებით, აი ეხლა მოკრებთ, აი ახლაო. რომ უცებ ერთი მელა შემოგვეჩვია. ისე გაგვიოხრა და გაგვიტიალა ვენახი, რომ თელ ყურძენზე ხელი აგვაღებინა. ერთი სიტყვით წყალი გადაგვიწურა. გამოჭამა მთელი ვენახი. ბოლოს ვთქვი, მოდი ერთი წავალ და ვუყარაულებ. დავიჭერდა სულ კუდით ქვას ვასროლინებ მეთქი. თქმა დაასრულება ერთი იყო. ვიპოვე ხვრელი, საიდანაც მელა მოძრებოდა ხოლმე. დავჯექი და დავუწყე ლოდინი. ერთიც ნახოთ, მოდის რაღაც და მოაფაჩუნებს. მე თან გული მისკდება შიშით. თან ფიქრობ, ნეტა დამაჭერინა მეთქი. მართლა მელა არიყო. წაცე კუჩი ხელი და დავიჭირე. გავუსვი და გამოუსვი სახრე. გავუსვი და გამოუსვი. სიკეთე მოგეცეს, მე ის დავზილე დაქარიანებული კაცივითა. რამდენსაც დავარტყამდი, იმდენი პირიდან ბარათებს აყრიდა. ბარათებსაო? რაო მერე რა ეწერა იმ ბარათებში?
შეატყვედინა ქოსატყუილა. რაუდა ობოლს კვერი და ქოსატყუილას თხის კუტიო. ასე დარჩა კვერები ობოლს. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა.